გადაცემაში გადავწყვიტეთ რომ კოლა ძალიან ძალიან საინტერესო სტუმარი. სტუმარი იმდენად საინტერესო რომ საზოგადოების ყურადღება მან ჯერ კიდევ 5 წლის ასაკში იმაზე უფრო მეტად დაიმსახურა ვიდრე შეიძლება წარმოიდგინოთ და ჩვენი სტუმარი სწორედ რომ დღეს არის ნიკე ექიმი. ნიკე როგორ ხარ? კარგად. ძალიან კარგად. მეც კარგად ვარ. მე და ნიკემ დიდხანს ვიფიქრეთ თუ აი ბოლო გადაცემა აი, რა ზემდე გაგუკეთებინა, რომ რაღაცა ხალხისთვის ყოფილიყო საინტერესო. ნიკეც იძლევა არჩევებს, ხანახა მეც ვიძლევი არჩევებს, მაგრამ დღეს უფრო პირიქით ვიქნები, დღეს ნიკე იქნება ექიმის როლში და მე მას უბრალოდ დავეხმარები, რაღაცა იდეებს შევთავაზებ. ნიკე, აი, როგორ ფიქრობ, საახალწლო სუფრაზე, გოზინაყი, რამდენად გემრიელი კერძი იქნებოდა? გასინჩური თუ გაქვს? კი. როდის გასინჯერ ეს გოზინაყი პირველად, აბა მითხარი? ავიცი, ალბათ აღარ მახსოვს. აღარც კი გახსოვს. ძალიან ღრმა ბავშვობაში. ალბათ ადრე. Ძალიან ადრე. მე ფიქრობ, რომ 2013 წლის ასაკში, ხო? ხო. ხო. ისე როგორ ფიქრობ, რამდენად გემრიელი იქნებოდა? არ ვიცი. არც მე არ ვიცი, არც მე არ მიჭამია გოზინაყი, მაგრამ სამაგერთ ის ვიცი, რომ მასში ძალიან ბევრი ნიგოზია. ნიგოზი თუ გიყვარს? ნიგოზი არ ვაფშე არ მიშინია. ნიგოზის კარგა გესინჯავს. მე ასე მიდაგითხა, რომ ნიგოზს თუ გასინჯავ, ის პირველ რიგში შენ დაგეხმარება იმისთვის, რომ თავის ტვინმა და გულმა იმუშაოს ძალიან კარგად. ნიგოში ძალიან ბევრი დამცველობითი სების მქონე ნივთიერება, რომელიც ჩვენს ხეულს ეხმარება. მიშინგავშინჯავ. გასინჯავ, ძალიან კარგი. გოზინაყი ამ კუთხით ძალიან სასარგებლო პროდუქტია. სხვადასხვა ისე ჩემ თამოდიან ხოლმე ძალიან ხშირად ონკოლოგიური პაციენტები და მათთვისაც ხოლმე ეს გოზინაყი ერთ-ერთი გამორჩეული პროდუქტია საახალწლო სუფრაზე. ისე მე ისიც მინდა გითხრო რომ აი საცივის გემოზე რა აზრის ხარ? საახალწლო სუფრა არ ქონია. ჯერ არ ქონიათ. მაგრამ ახლა ამიტომ არ გამიშინჯია საახალწლო რაღაცები. მოდი ასე გეტყვი რომ საცივი ეს არის პროდუქტი რომელსაც თუ ამ ახალ წელზე გასინჯავ ის ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი პროდუქტი იქნება იმაგიდაზე რა. რატომ იცი? იმიტომ რომ მასში ძალიან ბევრი ცილაა. ნუ საცივს ახლა ჩვენ თავგანთ ახლა ჩემს ოფისში აკეთებენ ქათმისგან. ნუ ზოგი აკეთებს ინდაურისგან. ჩვენ და ქათმისგან იყო ხოლმე და ქათამი ახლა ბავშვებისთვის ახლა როგორც ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტია. იმიტომ ძალიან ბევრი ცილა შეიცავს. შენ ახლა ხო ხარ უკვე 5 წლის. ხოდა რომ დაიწყებ ხოლმე ახლა ინტენსიურად ძდას, შენ დაგჭირდება ცილების მიღება და ამ კუთხით საცივი იდეალურია. ოლივიე სალათზე რა აზრის ხარ? ეგაა. არის ოლივიე სალათი? ნუ თავიდან მეც არ ვიცოდი, მეც მეგონა რაღაცა განსაკუთრებული სალათი იყო, მაგრამ მეც რომ შენ ტოლი ვიყავი, მაშინ პირველად გამასინჯეს ეს ოლივიე სალათი. ეს მაინოსი რომ არ ვამატოთ ასე ბერბერი, ისე კი იქნებოდა კაი სასარგებლო პროდუქტი ჩვენთვის ყოველდღიურობაში. ისე სტაფილოზე თუ გაგიგია რომ ის ძალიან კარგია მხედველობისთვის. კი. კი. სტაფილოზე ხომ მეც ცოტა. სვა? რამდენად ხშირად სვა? მე 3 წელიწადს ვსვამდი ხოლმე. სამ მომისმინე ხა მე მიშტება გიკური კითხვა. ეს 3 წელიწადში ამდენი რაღაცა გააკეთე მე რაკენი? ეხლა ხო უკვე 5 წელიწადს. ა 3 წელიწადს ისწავლე ინგლისური, ისწავლე წერა, ისწავლე კითხვა, ისწავლე მედიცინაც და ეხლა 5 ხარ და ეხლა სტაფილოს წელს თუ მოიხმარ? დე ხარ. აღარ მოგვესდა. ბევრი მიიღე ალბათ. მეც მასე ვარ, მალე ბეზდება ხოლმე. ხო და ამ ორივე სალაში რომ სტაფილოს ძალიან გიყვარს. არის ბევრი უბრალოდ მაღაზიებში ვიღარ ხედავ ხოლმე და იკარგა ვიღარ შეხედავ აღასა და რაი და არ ვიცი რა უქნა. ნუ ვეღარ შენიშნე. მართალი ხა ზოგჯერ მაღლა აწყობენ ხოლმე და მეც ნერვები მიშდება. ჩურჩხედებზე რა აზრის ხარ? ჩურჩხედა შეიძლება საახალწლო თითოს. ჩემი დედიკოს დედაც აკეთებს ხოლმე ჩურჩხედა. ხო. შენ როგორი უფრო გიყვარს ჩურჩხელა ნიგზიანი თუ თხილით? თხილით. თხილით. ხო, მართალი ხარ, პრინცესში რა დოდა დაგისვეს კითხვაში ხო უკვე მითხარი ნიგოზი არ მიჭამია. მართალი ხარ, სულ დამავიწდა. ხო და აი მეხსიერების გუმალისყობისთვის სწორედ რომ ძალიან კარგი იქნება ჩურჩხელა. ამ ახალწელზე აშკარად ბევრი უნდა მივიღოთ, მაგრამ უკვე მეხსიერება მართლა უზო დამევიდა. ხაჭაპურზე რა აცვის? ხა მე მითხეს რომ ხაჭაპური ძალიან უყვარს, ახლა არ მითხრა მტყვილია. ყველა მე ლობიანი მიყვარს. ლობიანი, აჰა, ლობიანი დღეს არ მიწერი ამ სიაში, მოდი, მაგრამ აუცილებლად გავითვალისწინებ. ისე რას ფიქრობ ლობიოში, რა შეიძლება იყოს ჩვენი სხეულისთვის კარგი? აი, რას წარადგენდა ლობიო ჩვენს სხეულში ყველაზე მეტად? მაგალითად, კუნთებს, უფრო ძვალს, უფრო თავის ტვინს, უფრო გულს. აზე არა. აზე არა, მეც არ ვარ აზე, მაგრამ ჩემი აზრით ალბათ კუნთები იქნება, იმიტომ ცილებს ხო შეიძლება ბევრს და კუნთებს შეგჭირდება. თევზზე რას ფიქრობ? თევზზე? ხო. თუ გიყვარს თევზი? თევზი? თევზი სჭამა ისა არ მიყვარს ისე, იმიტომ რომ მაინც დაიკომიჩებს ხოლმე და რომ მიჩებს მე ისა ფხები აქვს მაინც როი. ან დედიკო ფხებს მაინც აპარებს? ხო. შეხედე ერთი ფხებია. გასაგებია დედიკოს ამ კუთხით მე ცალკე დაველაპარაკე. ფხებიან როგორ გაჭმევს? გასაგებია. ისე უფრო თევზს რა? ფხებს ვაგროვებ ხოლმე.
გასაგებია. Martali Harp, Hazarian Sahipatua. Magamodia Segetuidom, tu, chain, tails, vishovit, ai uphos, an tu, has Zalianca gat moșer, i chain, schoistui, Zalianca gat productiv neba. Ici, atom. Imitor mașii, Zalian beurie de vitamine. Hoda, bașevi sistem vitamine, e pete, colo. Tezi, stagera, si se micoas. Dragi, cu asta se? Tezi, stagera, mami, cu aici, schomedam, ce, tavis, me gorb, mami, cu schomedam, me bașu, tane, tatuel, tobi, holme. Casa Gebian, me rog, spectiv, mami, cu aici, steric, obhev, sarat, si stai, se gasle. Aha, mai mult sau Hoda, eha, ai șansă roi costamu că de boli sahat sau suprismat scoba. Rasta am atât de hom. Ei, cu tiker zi mitchari, se tiro melis, magidase unda o sauci blat. Șen, șen romelis, kinda e mitchari. Mitchari? Hili, romeli hili. Coela. Coela hili? Coela suverșu ce am ertirze? Mai vise tronda e hoi sunda. Ah, asta gibi. Dau ala cu tatu unda ce așe ce am uscat batonul. Hili, cargi, șen romelis ai gibni. Urzen sa irebdi, meci urzen sa irebdi. Kibetono. Ce urci la asta? Ahtu suart. Kargi, meore? Meore. Kidvra, ragi, ars home. Kasa gebie. Tu, heli, ce urci la lugi curia? Ce urci la sunda iros? Ce e tu, kitron, ce urci la kargia, au auzit libilado. Mesame? Cam pe ce razri schar? Ant video za șocolat de bze. Unda iros tu, arunda iros? Unda iros. Unda iros. Pauși, ești șezi de ba șocolat de bi. Ki, psiu, șocolată, vii dau șed, vau șed, bistuis. Da, kiri. Da. Isminim, vei, o să facem n-am scobit roarista. Domnul n-am scobit, abam, mitchari. Să facem ca să ne vedem. Ah, Katsunebi, Kasagebi. Ah, Ort Kasagebi. Armici am eu, magram, șeni hatrit, am să facem suprazi, au ți-va dau matip. Katsunebi. Kibatona. Da, mi-a hutit să facem. Dacă am hutit pe scara, la mitchari, mi-a hutit să facem, o să au ți-l dat. Da, mă tot spatra tevzi. Tevzi, patra tevzi. Prieteni, tu obho. Upro, Martali, ha, colas, sahla, dedico, arga, uchev, stamito, upro, ikostevs. Martali, ha, zam, șuneri, cam, cu idee, meniu. Hili, ciurchhe, șocolat, dinam, schori, da, tevs. Ramena, tratu, ha, ușene, ha, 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 dar aici darom dacă des. Pevria asta scobic obicebi. Asta scobic obicebi. Martali chiar. Cine ba sau italips? Zan cargi. Nike. Rogul miu lot sau de aha des. Stamdex. Rasu strul de home cartul chals. Pevramis. Pevramis. Magalitate? Magalitate ce strul chai picrat? Strul chai picrat? Cine? Strul chai picrat. Ce pevramis care strul? Strul se coace ni. Bolu sa mai ținu că da cei mușe uchtevit mam de unces. Cine opres a interesat membit. Nike, ce rogul ძალიან nicieră Damians, ძალიან ძალიან nicieres, da șors pheduers, sulac auris gauntem lubam, gadmukta, ძალიან sa interesul sa ciucrebi. Rogul ce ne Damians și perebada, nahi ramdeni sa interesul tigini, da ramdeni sa interesul asa scobie și gir. Mevicirom și medicina ძალიან gihors, hoda sa mesul ce eu sa strom gasem, ahla am tignebit, ideu probeu sa interesul ce vas gasem, da hax, ძალიან ძალიან da ich marebi. Ei, dikit, mă duc la șeful, asta e pe care îl iubesc. Aba, cardat. Cardat.